ალბათ იცი, რომ ზაფხული ჰაერის მაღალი ტემპერატურის გამო განსაკუთრებით ხანძარ-საშიში პერიოდია. იზრდება ტყის ხანძრების რისკებიც, რასაც შეიძლება შენი დაუდევრობა დაემატოს. რადგან არ დაემორჩილე იმ აკრძალვებს, რომელიც ტყეში გადაადგილების დროს ვრცელდება. რადგან საპიკნიკე ადგილის მოწყობისას არ დაანთე კოცონი სპეციალურად მომზადებულ ბაქანზე. არ გაწმინდე ტერიტორია წინასწარ ადვილად აალებადი მასალებისგან. პიკნიკისას დატოვე ნარჩენები ბუნებაში, არ ჩააქრე კოცონი და დატოვე უყურადღებოდ. ამ ყველაფერმა კი შესაძლოა ტყის ხანძარი გამოიწვიოს. კოცონი არ უნდა დაანთოთ ტოტების ქვეშ, წიწვიან, მოზარდ, ასევე ნახანძრალ ტყეში. ისწავლე და ასწავლე მეგობრებს ტყეში ქცევის წესები. ნუ გახდები ხანძრის გამომწვევი მიზეზი. ტყე ჩემი, შენი და ყველასია.